Kogulet și Amovitix, Hramet, kilometri, animonacoti, Samsho, Biakti, Uradmim Dinareops, infrastructurul, obiectiv, tres regionul, Ganvitare, Biseda, infrastructurul, ministrul Madavi, Chavlie, Shulma, Ajari Sintaro, Bistam, Domarestan, Archil, Habadzestan, Desa, Automobilul, Xebis, Departament, Istam, Domarestan, Vaja, Panchul, Izestan, Irtad, Moinahula. Am jumat asfalt, Saparis, Dageba, Mim Dinareops, Aseveșen, Debat, Hrahidi, Shvidi, Zagam, Tariot, Stertimit, Iskoša, Gasa, Suleli, Origuira, Bidec, Oba, Urmut, Desamit, Algam, Daremili, David Chavlie, Shuli, Detelurat, Gaetno, Irtad, ყველაზე მასშტაბური და რთული ხიდის მშენებლობის პროცესს, რომლის საერთო სიგრძე 1080 მეტრს შეადგენს. Უკვე დასრულებულია 6 ხიდის მშენებლობა, მოეწყო 48 ხელოვნური ნაგებობა. Სამშაობებზე 550-მდე ადამიანია დასაქმებული, უმრავლესობა ადგილობრივი. Პროექტს აზიის განვითარების ბანკი აფინანსებს და მისი ღირებულება 200 მილიონ ლარს შეადგენს. Შემოვლითი გზის მშენებლობა აქტიურად მიმდინარეობს. Ეს ერთ-ერთი ყველაზე რთული მონაკვეთი არის. Construcțiulat, 16 სახით გადასასვლელი, რამდენიმე გვირაბი, საგამტარები, წყალგამტარები და გადასასვლელები არის. Კოგულეთის შემოვლითის დასრულების შემდეგ მთლიანად განეტვირთება კურორტი ტრანზიტული მოძრაობისგან. Დასაქმებული ყავს ადგილობრივი მოსახლეობა, დაახლოებით 70% მოსახლეობის არის საქართველოს მოქალაქე. Ეხლა მეორე ფაზის შესვლის შემთხვევაში, ექსპლუატაციის შესვლის შემთხვევაში დიდი დატვირთვა იქნება ამ მონაკვეთს. Კერძოდ, ციხისძირის მონაკვეთი იქნება განტვირთული. Ეს გზა 19 კილომეტრიან მონაკვეთისგან შედგება, დაახლოებით 16 ხიდის მშენებლობა დაგეგმილი ამ მონაკვეთზე, ასევე ამოდენ ორი გვირაბის და სხვადასხვა გზაგამტარების. Ამ ცდას მიმდინარეობს ხელოვნური ნაგებობების, კერძოდ ხიდების მოწყობა. Შეიძლება ითქვას, რომ ამ კატეგორიით ხიდების მოწყობა ნოვატორულია საქართველოში და ის პირველად განხორციელდება ამ კონკრეტულ მონაკვეთს.